ო, ისეთი პრობლემა მაქვს, რომ გამოცდილი კაცი მჭირდება რა. რჩევა. ბაზანაში აქ პირსაბანის ონკანი რა. რომელსაც ესე გადაწევ ცივი წყალი მოდის, გადაწევ ცხელი. ყველას გვაქვს ეგეთი. ხო, რაცა. ცხელზე რო გადავწევ, ეს ონკანი იწებს ყმუილს. არა, არა, არა. ცხელი, ცხელი, ცხელი. ესე თუ? დაახლოებით რა ხმა არის? აი ხება ეხა გეტყვით იმას ილუსტრაციას და მივხვდებით რა ხმა ხმას ვერ გამოვიცი. გუშინ მეზობლის ძაღლი აყვა მაგას. გამოიცა. სუყმუის თუ სავსემთო არეზე. არა, ცხელზე სუყმუის. მთელი შემოდგომა ყმოა და მე გაჩუმდა იანვარი ეძინა. საახალწო გამოიძინა. აღარ ყმოდა და ეხა ისევ დაიწყო. დედალი ყوار უნდა. გაჩუმდი შენ დათოსვე კი. ხო, შენ რაღაცა პერიოდია შეიძლება ატეხილია. ჰორმონალური ცვლილებები. ხა რა მაინტერესებს? ოჯახში ხო სხვა წევრებიც არიან. მარტო შენ ზეყმობი? ხო არ იწევს. არა, ცხელზე რომ გადაწყმოვის. სხვა ოჯახის წევრმა რომ გადაწიოს იმაზე წყმობი. მე სხვა კითხვა მაქვს. სხვა ოჯახის წევრებსაც ესმი. თუ შენ და იმძახო. ყველა სესმის. და ეხა რა მაინტერესებს? რო ჩართავ ამ ცხელ წყალს. იყმულებს, იყმულებს და გაჩერდება თუ სულყმოის. არა, სულყმოის სანამ ცხელი მოდის წყალი. მე ცივზე რო გადმოწევ გაჩუმდა. ბუტ-ბუტებ. ახლა ბუტ-ბუტებ. ხმა. არა, რა მაინტერესებს? იყმულის თუ მღერის? ყوارიცი მითხარი. ჯელობთ რომ რაღაცამდე მივიდეთ. ო, ეგენი მეცგავლილია, მაგრამ რაღაცა სავსემ თუ არე და ამანდამდე ხარ უკვე მუსიკის მასწავლებელი ხო არ მოუყვანო და ეგეთი რაღაცები ვიფიქრე. დიდმა წნევა მიცის, ანუ მე რაც პრაქტიკაში მქონია, დიდი წნევა თუ არის? წნევის წამალი მიეცი. ან ფეხები აწერე. ჯერ ხალხურებით დაიწყე. ცხელ წყალში წნევის აპარატი სადიყიდეს. თუ ვინმე სანტექნიკოსი გვიყურებს გიორგის გვერდზე და იმეგობრეთ და მიწერეთ ან ამ გადაცემის კომენტარებში დაწერეთ. არა, მოიზი არ გინდა ხო? არა, ან თუ გეზარებათ ხა იქ რაღაცა და თუ ქონიათ ესეთ შემთხვევა და რაკმე შტუცერია გამოსაცვლელი გადასაგდებია საერთოდ ონკანი. ანუ ახო არ ეძებთ ესე ძინდობა. ანუ ისეთი ყმილი რომ აუტანელია, ხო? ანუ შემაწუხებ ღამე, ღამე 20 წელს მოუშვებ და ყმუილი ისმის 9 კორპუსში. და რაღაც ტონალობაში რომ დაამთხიო და ბანაობის დროს იმღეროდა თანიმანი ყმო. ხო, აი მუსიკალური რო იყო. ხო, რაღაცა მოვიყენებდი რაღაც. ბანები რომ ისე, ჰო, ხო დაიწყება და შენ, აი ჰა. და რა მაინტერესებს? აი ამითი რომ რაღაცა აუწიო და უწიო. კი, აი თუ ტონალობას იცვლის, ჩავს თუ დაუწევ, მოილსაც დაუწევს. უწევს. ძალიან დაბალი იმითი თუ გაქვს მოშებული ჩურჩულე. არა, აი თითქოს ყნესის. რაღაც აწუხებს. შემაწუხებელი ხმა. მოკლედ ჩვენ ვერ დავეხმარებ და თუ ვინმე კაი, თავარია რომ ეს აზრგადოების სამსჯელო გახდეს. ქართველი ერი ბრძენია და რაღაცა თუ ვინმე რამე ითით ან ღლაბუცი გინდათ, მოიწერე